ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიისაგან დაბრუნებულ 2021 წლის ბიუჯეტის კანონ პროექტს ამჯერად საკრებულოს კომისიებში იხილავენ. ერთ-ერთი პირველი კომისია, რომელმაც კანონ პროექტზე იმსჯელა, სოციალურ საკითხთა კომისია იყო. აღნიშნული კომისიისა და ამავდროულად გენდერული საბჭოს თავმჯდომარემ ლელა საჯაიამ ჩვენთან საუბარში განმარტა, რომ მერიამ მათ მიერ დაყენებული მნიშვნელოვანი საკითხები ბიუჯეტის კანონ პროექტში არ ასახა. როგორც საჯაია ამბობს, მერიამ პანდემიიდან გამომდინარე რისკები და საფრთხეები სწორად არ შეაფასა და უმუშევრად დარჩენილ მოქალაქეებზე, კონკრეტულად კი ახალგაზრდებზე და ქალებზე, მათ ეკონომიკურ მხარდაჭერაზე არ იზრუნა. საჯაესვე თქმით, 2021 წლის ბიუჯეტში არაფერია ნათქვამი სოფლად არსებული ამბულატორიებისა თუ იქ მყოფი მედპერსონალის მხარდაჭერის კუთხით. სოციალური კომისიის თავმჯდომარეს გული წყდება, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს ოზურგეთში ადაპტირებული გარემოს შექმნის პრობლემები ისევ ექნებათ. ეს არასრული ჩამონათვალია იმ საკითხებისა, რომელიც მერიამ 2021 წლის ბიუჯეტში არ გაითვალისწინა და რომელზედაც ლელა საჯაია ჩვენთან საუბრობს. ძალიან სამწუხარო არის ისიც, რომ მუნიციპალიტეტისთვის დღემდე გადაუჭრელ პრობლემად რჩება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ინტეგრაციის საკითხი. სამწუხაროდ, არამხოლოდ მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურა, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციული შენობაც კი არ არის ადაპტირებული და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე მორგებული. სამწუხაროდ, ვერც ამ 2021 წლის ბიუჯეტში ვერ მოიძებნა თანხები ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ შენობაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე ლიფტის და ადაპტირებული სვლიწერტილების მოსაწყობად. გენდერული თანასწორობის საბჭოს ინიციატივა იყო ფსიქიური პრობლემების მქონე ბენეფიციარების ოჯახის წევრთა ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია, რომელიც მათთვის ფსიქოლოგის მომსახურებას ითვალისწინებდა. სახელმწიფო კონკრეტულ ნაბიჯებს დგამს ფსიქიური პრობლემების მქონე ადამიანების მხარდასაჭერად, მაგრამ მათი ოჯახის წევრები არიან უყურადღებოდ. ხშირ შემთხვევაში მათაც კი იციან, როგორი დამოკიდებულება უნდა ქონდეთ ამა თუ იმ დიაგნოზის მქონე პაციენტებთან და ხშირად ეს ძალიან კრიტიკულ სიტუაციებს იწვევს და ფიქრობდით, რომ ამ ბენეფიციარების ოჯახის წევრებს, დედებს, ცოლებს, შვილებს კონკრეტულად სჭირდებოდა თვითონ გაძლიერება, სამწუხაროდ ამ ბიუჯეტში ეს შეუძლებელი გახდა. თუმცა არსებობს თემები, რომელიც გენდერული საბჭოსა თუ სოციალურ საკითხთა კომისიის რეკომენდაციით საფინანსო დოკუმენტში აისახება. ბაღის პედაგოგთა ხელფასების მატება, გენდერული თანასწორობის სტრატეგიის შემუშავება და ასევე სახელმწიფო მზრუნველობიდან გასული ახალგაზრდების დახმარება. ჰქონდა ინიციატივა ასევე სახელმწიფო ზრუნვის პროგრამებიდან გასული ახალგაზრდების მხარდასაჭერად მათი ეკონომიკური გაძლიერებისათვის. მართალია, ცალკე მუხლად სოციალური დახმარების პროგრამაში ეს არ ჩაიდო, მაგრამ მოხარული ვარ, რომ მათი პრობლემების დარეგულირება მოხდება მძიმე საცხოვრებელ პირობებში მყოფი ოჯახების მხარდაჭერის პროგრამიდან. ესეც ერთგვარი წინგადადგმული ნაბიჯი, ამიტომ რომ სახელმწიფო სრულმის პროგრამებიდან გასული ახალგაზრდები კონკრეტული მონაკვეთზე, აი კონკრეტულ პერიოდში 18-დან 21 წამდე განსაკუთრებით ფაქტიურად ძალიან დიდ ყურადღებას საჭიროებენ და ჩვენი მხარდაჭერა აუცილებელი არის მათთვის. კომისიის ხდომა პანდემიიდან გამომდინარე დისტანციურად ჩატარდა. სიუჟეტში კი საარქივო მასალაა გამოყენებული.